კაი, დღეს ვნახავთ კიდევ ერთ პროგრამას, რომელიც დახმარებითაც შეგვიძლია ეგრეთ წოდებული timeline-ის დროის ხაზის შექმნა, იგივე ციფრული თხრობის, იგივე ციფრულ თხრობას რაც ეძახიან. და ეს საიძერო შეხოთ, შეგვიძლია ნახოთ მაგალითები, რომ წარმოდგენა შეიქმნათ, როგორი არის ეს პროგრამა. ასევე აქვს სხვადასხვა ენის მხარდაჭერა. Და დღეს ჩვენ ზოგადად მიმოვიხილავთ ამ პროგრამას. Registration ხდება მარტივად, სახელი, გვარი, ელექტრონული ფოსტა, პაროლი ამ საიტისთვის, ან შეგვიძლია social excel-ის, რომელიმე ანგარიშთან შეხვიდეთ. Სანამ დავიწყებ, ამჯერად ჩვენ და სხვანაირად მიუდგებით ახსნას, გვექნება მარტო ზოგადი მიმოხილვა და შემდეგ როცა ნახავთ ამ პროგრამას და კონკრეტული ნიუანსები დაგაინტერესებთ, დაწერთ კომენტარებში ან მომწერეთ და მე დამატებით ამ კონკრეტულ ფუნქციაზე გავაკეთებთ აღწერას. შევედით ჩვენს ანგარიშში ვართ ახლა და მოდით სადაც შევქნათ ერთი დროის ხაზი. აქ განსხვავებით წინა პროგრამისგან არის სხვა სტრუქტურა. ჯერ უნდა შეიქმნას გარკვეული მოვლენები და შეგვიძლია ესე სხვადასხვა მოვლენები შექმნათ, ესე ივენტს რაც აქ ასეძახიან, ანუ ობიექტები ამ დროის ხაზის რაც იქნება. და შემდეგ უკვე ამ სხვადასხვა მოვლენებით შექმნათ დროის ხაზი, ამბავი. Моде დავიწყოთ, ხო, აქედან შევდივართ აქ events და მე რე ვაჭერთ აქ. Да კიდე ერთი განსხვავებული ამ პროგრამის ის არის, რომ აქ გამოყენებული არის რუკა. Გარდა იმისა, რომ არის დროის ხაზი, ასევე შეიძლება რუკაზე მიუთითოთ ადგილი. ეს ამას ფიქრო ბევრი გამოყენება შეიძლება ქონდეს, რაღაც კონკრეტული ადამიანის მოგზაურობა, ან თქვათ ქალაქების აღნიშვნა თუ სხვა ადგილების მონიშნა რუკაზე, იქნება ეს თქვათ ისტორიის საგანში, გეოგრაფიის თუ სხვა. Карги, პირველ რიგში რას ვაკეთებთ? წერტ სათაურს. თქვათ ეს იყოს. Да, შეგვიძლია დავწეროთ აღწერა. Тексти შეიძლება იყოს გრძელი, არის შეზღუდვა. Да, არის რედაქტირების რამდენიმე ფუნქცია, სტანდარტული ფუნქციები რაც არის, ხო? Да, ასევე შეგვიძლია მიამაგროთ ლინკი ამ ტექსტისთვის, თქვათ ეს იყოს. Да, აქ ჩავსვათ, თქვათ, პირობითად რამე. ეხლა ეს არის ჰიპერლინკი. ამაზე რომ დააჭერს, გადავა შესაბამის საიტზე. ასევე შეგიძლია დამატოთ სურათები. სურათები და სურათებს ამატოთ თქვენი კომპიუტერიდან. ინფორმაცია სურათის შესახებ. და შეიძლება რამდენიმე სურათის დამატება. აქაც შეზღუდვა არ არის. თქვათ იყოს ეს. რადგან ეს არის დროის ხაზი, უთითებთ დროს, თქვათ რომელიმე თარიღი, აქაც შეგიძლიათ თქვენ თვითონ მიუთითოთ კონკრეტული დრო, თვე, დღე და ასევე შეგიძლიათ მიუთითოთ საათი. აქ არის საშუალება, როგორც დაწყების გარკვეული თარიღის მითითება ან გარკვეული პერიოდის მითითება. თქვათ აქაც რაღაც წელი ჩავწეროთ, ხო? ნახოთ შემდეგ. ეს არის თვითონ რუკაზე ერთი საკეთება შეგვიძლია, ხო? შეგვიძლია მოვნიშნოთ კონკრეტული ადგილი რუკაზე და ასევე ამ ფუნქციების დახმარებით რაღაც ობიექტები გამოვსახოთ. თქვათ ამ სახით, ხო? შევცვალოთ ფორმა და ფერი. დამატებით ასევე შეგვიძლია ვიდეოს ჩასმა. აქ ჩაწერთ YouTube-ის links. ნახოთ მაგალითი. დამატებით, რაც არის საინტერესო, რომ შეგიძლიათ სხვა ადამიანებს გაუზიაროთ, ვისაც შეიძლება რედაქტირება ამ მოვლენის, კონკრეტული მოვლენის. ეს იმით არის საინტერესო, რომ რეალურად ეს გაძლევს საშუალებას, რომ რამდენიმე ადამიანმა იმუშაოთ ერთ დროის ხაზზე. და ფიქრობ, სასწავლო პროცესში შეიძლება ეს მოსწავლეებისთვის გაზიარება, ან ჯგუფების შექმნა, რომლებიც ერთად მუშაობენ. და ამ საიტს ეს ფუნქცია აქვს, შესაძლებელია ჯგუფური მუშაობა. დამატებით აგრა არის, რომ შეგვიძლიათ დაგვიკული კატეგორია მიანიჭოთ ამ მოვლენას. ეს არის ფილტრაციის საშუალებას გაძლევთ, რომ კონკრეტული კატეგორიის მოვლენები გიჩვენოთ. ეს გამოგადგენთ, როდესაც ბევრი მოვლენა გექნება შექმნილი. ხო, აი, შემეშალა, ეს ამ შემთხვევაში უბრალოდ ამატებთ ადამიანებს, ვისაც ეს მოვლენა ეხება, ასე თქვა, თქვათ რაღაც მოგზაურობა იყო და ვინ მონაწილეობდა მოგზაურობაში. თუ გინდათ რომ დაამატოთ რედაქტორები, უნდა დააჭიროთ აქ, აი ეს
რაც არის. ხო? აქედან დაამატოთ ადამიანები, ვისაც შეეძლებათ რომ რედაქტირება გააკეთონ ამ კონკრეტული მოვლენის, ხო? და ბოლოს შეგიძლიათ მისცენება რომ გააკეთონ კომენტარები, ზოგადად ვიძნახავს ამ ტაიმლაინს თუ არ იყოს შესაძლებელი კომენტარების აკეთება. პრინციპში ეს არის ძირითადი როგორც ხდება მოვლენების შექმნა. და ბოლოს ვაჭერთ რილაქსთან. და ახლა ჩვენი მოვლენების გვერდზე ხო შეიქმნა ეს პირველი ობიექტი. შეგიძლიათ რედაქტირება გავუკეთოთ. ნახოთ როგორი არის, როგორ ჩანს. ხო, აი ვიდეოს ჩაისვა, ჰიპერლინკიც მუშაობს. რუკაც არის, კი ბატონო. და სურათების ნახვა შეიძლება ამ გალერეის ფორმატში. ასევე შეგიძლიათ წაშლა ამ მოვლენის. ჩვენ ხა კიდე რამდენიმე მოვლენას გავაკეთებთ და შემდეგ ნახავთ როგორ ხდება ამის საწყობა ერთ ამბავში, ერთ დროის ხაზში. კარგით, რამდენიმე გვაკეთებ, ახლა ნახავთ როგორ კეთდება დროის ხაზი, ხო? ახლა გადავდივართ აქ სტორის და ვაჭრობთ ამ ღილაკს. უწერთ სათაურს, აკვირდებით აღწერას და აქაც შეგვიძლია დავამატოთ ადამიანები, ვისაც შეეძლება ამ დროის ხაზის რედაქტირება. ანუ იქ იყო კონკრეტული მოვლენის რედაქტირება შეუძლია, აქ შეუძლია მთლიანად დროის ხაზის რედაქტირება, ხო? და აქ ჩატარდა ამ ადამიანების სახელებს, ვინც რეგისტრირებული არის ამ საიტზე. დამატებით, საკვანძო სიტყვები შეგვიძლია ჩასვათ და ვის შეუძლია ამ დროის ხაზის ნახვა. რა ვარიანტები გვაქვს აქ, შეხედეთ. პირველი არის რომ ამ დროის ნახვა შეიძლება ყველას, იქნება საჯარო. და აქ არის მონიშნული რომ ყველა ასაკისთვის არის მისაღები. ასე თქვა შეძლოა ასაკის მიხედვით არ არის. ეს ვარიანტი ნიშნავს რომ მეორე რომ მარტო თქვენს მეგობრებს, ვინც იქნება თქვენს მეგობრებში ამ საიტზე, მარტო მათ შეიძლება ამ დროის ხაზის ნახვა. და ბოლოს რომ არის მარტო თქვენთვის ხელმისაწვდომი, მარტო თქვენ შეგვიძლიათ რომ ნახოთ ეს დროის ხაზი. და ბოლოს შეგვიძლია თუ არა ნახველებს კომენტარებს აკეთება თქვენს დროის ხაზზე. შეგვიძლია დამატოთ სურათი და შემდეგ ვაჭრობთ ღილაკს next. ხა ნახეთ, აქ გვიჩვენებს ჩვენ მიერ შექმნილ დროის, უბრალოდ ჩვენ მიერ შექმნილ მოვლენებს. აქედან რომ შეგვიძლია შექმნათ ახალი ან გამოვიყენოთ უკვე არსებულები, ხო? ასე მარტივად მონიშნავთ პირველს, ჩააგდებთ აქ. და ეს მოვლენა, რომელიც შექმნით, უკვე არის ამ დროის ხაზში. ჩააგდოთ თქვათ მეორეც, მესამეც და მეოთხე დავტოვოთ. როცა ყველა საჭირო მოვლენას ჩააგდებთ ამ კონკრეტულ დროის ხაზში, მე ვაჭერთ relax save story. ეს არის დროის ხაზი ამ მოვლენის. გვიჩვენებს რამდენი მოვლენა არის ამ ბავში, რამდენჯერ არის ნანახი. და ამ ობიექტებს აჩვენებს ესე რუკაზე პირდაპირ. შეგვიძლია აქაც დავაჭიროთ, ნახოთ დამატებითი ინფორმაცია. დეტალურად ნახოთ ყველაფერი რაც არის, ხო? აქ არის კომენტარების დატების, დატოების საშუალება და გაზიარების სოციალურ ქსელებში. და აქედან შეგვიძლია დავაჭიროთ რილაქს next და გვიჩვენებს შემდეგ მოვლენას. Ну, აქ არაფერი არ გვიწერია, უბრალოდ სათაურები დავწერეთ. და ესე ა თქვენ როგორც ავტორს აქ გიჩვენებთ რედაქტირების საშუალებას, აქაც წერს ვინ არის ავტორი. შეგვიძლია სხვადასხვა ფორმატში ამის ექსპორტირება. საკონტენტო სიტყვები და ინფორმაცია ამ დროის ხაზის შესახებ, ხო? ასევე შესაძლებელია ამ დროის ხაზის თქვენს ბლოგზე ან საიტზე ჩასმა ამ კოდის დახმარებით, ხო? და ბოლოს აქ არის თვითონ ამ დროის ხაზის კომენტარები. და ახლა რომ გადავიდეთ ჩვენს ანგარიშზე და შევდეთ სტორის, აქ გვიჩვენებს უკვე ჩვენ მიერ შექმნილ პირველ ამბავს. ამ საიტზე კიდე სხვა ფუნქციებიც არის, დანარჩენს უკვე ვნახავთ მოთხოვნის შესაბამისად, ან კონკრეტული ნიუანსი რაც დაგაინტერესებთ, კომენტარში დაწერეთ ან მომწერეთ და იმასაც ალბათ გავაკეთებთ ვიდეოს. ჯერჯერობით სულ ეს არის, მადლობა ყურადღებისთვის.